აჭარის ტურისტულ შესაძლებლობებს ლატვიის წამყვანი ტურსააგენტოების წარმომადგენლები ეცნობიან ინოვაციის მონაწილეებისთვის, რომელიც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ორგანიზებით იმართება. პრეზენტაციები და საქმიანი შეხვედრები მოეწყო. სტუმრები აჭარის სამთო და საზღვაო ტურისტულ პროდუქტებს, სასტუმრო და ტურისტულ ინფრასტრუქტურას დაათვალიერებენ. წელს პირველად ბათუმის მიმართულებით ფრენები დაიწყო ლატვიის დედაქალაქიდან. სექტემბრის ბოლომდე რიგა-ბათუმის მიმართულებით კვირაში ორი ფრენა შესრულდება. ტურიზმის დეპარტამენტი აქტიურად აგრძელებს მედია და ინფოტურების ორგანიზებას. ამჯერად ლატვიიდან ყავს წამყვანი ტურისტული კომპანიების მენეჯერები სტუმრად რეგიონში, რომლებიც ერთი კვირის განმავლობაში დეტალურად გაეცნობიან რეგიონის ტურისტულ პოტენციალს, ასევე შეხვდებიან ადგილობრივ კომპანიებს მომავალი ურთიერთთანამშრომლობის მიზნით. მსგავსი სახის ღონისძიებები ხელს უწყობს ტურიზმის აღდგენის პროცესს, შესაბამისად ველოდებით აქტიურ სეზონს. Very special occasion. მოგეხსენებათ, პირველად დაინიშნა პირდაპირი რეისები რიგა-ბათუმი რიგის მიმართულებით. ტურიზმის დეპარტამენტის ორგანიზებით ჩამოვიყვანეთ 10 კომპანია, რომლებიც ამ ტურის შედეგად გაცილებით ეფექტიანად შეძლებენ ტურისტული პაკეტების შეძენას, რაც დაეხმარება რეისებს წარმატებით ოპერირებაში. მსგავსი სახის ღონისძიებების შედეგად მატულობს ინტერესი აჭარისადმი და იმედი გვაქვს მომავალში კიდევ მეტ რეისს ვიხილავთ ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან. ეს არის მნიშვნელოვანი დღე საქართველოსთვის, განსაკუთრებით ჩვენი რეგიონისთვის, ჩვენი ქალაქისთვის. დაიწყო ერთი კვირა, რა დაიწყო ფრენები Air Baltic-მა. ეს არის ევროპული ქალაქიდან, ევროპული დედაქალაქიდან რიგიდან პირდაპირი ფრენები ბათუმში. ეს არის ორმაგად მნიშვნელოვანი, რადგან პანდემიის შემდეგ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მეტი ევროპელი ტურისტი მივიღოთ, ასევე ქართველებს, ჩვენ ქვეყნის მოქალაქეებს აქვს საშუალება იმოგზაურონ უკვე ჩვენი ქალაქიდან პირდაპირი რეისებით ევროპაში, ევროპის ერთ-ერთ უმშვენიერეს ქალაქში რიგაში და იქედან აიღონ სხვადასხვა მიმართულებები. ჩვენ დღეს გვაქვს შესაძლებლობა ასევე ჩვენ პარტნიორებს, ტუროპერატორებს შევხვდეთ ლატვიიდან და კიდევ უფრო გავაღრმავთ ჩვენს ქვეყნებს შორის როგორც ტურისტული, ასე მეგობრული ურთიერთობები.